საღამომშვიდობის მეცხრე არხის ეთერშია საინფორმაციო გამოშვება ექომი დავით აკუფიანი ვარ. ეროვნული ვალუტა დოლართან და ევროსთან მიმართებაში გაუფასურდა. ტრადიციულად ამ პროცესს მედიკამენტებისა და სურსათის გაძვირება მოსდევს. დარის კურსის დაცემა რამდენიმე დღეა დაიწყო და ეს პროცესი ფასებზე ნაწილობრივ უკვე აისახა. დეტალები ჩვენ სიუჟეტში. რამდენიმე დღეა ბაზარში ხილბოსნეულის ფასმა მოიმატა. მოვაჭრეების თქმით პროდუქტი გაძვირდა და შესაბამისად გლეხებმაც მათი ნაწარმის მომატებულ ფასად გაყიდვა დაიწყეს. სურსათის მაღაზიებში ამბობენ, რომ ლარის კურსის ვარდნამ იმპორტირებული პროდუქცია გააძვირა, მყიდველთა რაოდენობა კი შეამცირა. ვიდრე ხილი და ყველაფერიც იმატებს, მარტო 1 და 2 პროდუქტის ფასია, ყველანაირი პროდუქტი იმატებს. ძნელია უკვე რა, შეუძლებელი ხალხს ყიდვე ყიდვა აღარ შეუძლია რაფრისა რა, გაჭირებულია ყველანაირად. დოლარის კურსით არაფერს არ ვიღებ, მე ვიღებ სოფლის პროდუქტს. ხო და კი მოიმატა ფასება საგრძნობლად. რა თქმა უნდა, არ იყიდება ის რაოდენობა, რაც იყიდებოდა. ფასებს მოუმატებთ? ფასებს ახლა რა თქმა უნდა მოუმატებ. აბა მეტად თუ ავიღებ, მეც მოუმატებ. ჯერჯერობით არაფერია მომატებული ჩვენთან მაღაზიაში, იმიტომ რომ ეს არის ძველი შემოტანი ჯერ საკონელი. თუ ასე გაგრძელდება და დოლარის კურსი აიწევს, მარტო ჩვენთან კი არა, ყველა რაც ახალი შემოვა, ყველაფერი გაძევრდება. საკვები პროდუქტები და მედიკამენტები. მოქალაქეები ყველაზე მტკივნეულად აუცილებელი საჭიროებების გაძვირებას განიცდიან. წარსულის გათვალისწინებით მოსახლეობა ეროვნული ვალუტის გაუფასურებასთან ერთად პროდუქტის გაძვირებას ელის. ხალხი რომელიც იყო გუში მოვიდნენ, ნუ ჩემთან ნაცნობები მითხრეს, რომ ყველაფერი გაძვირდა. სამლებიც თუ გაძვირდა, конечно, ეგ მთავარი ეგ არის შემი. ჯერჯერობით პროდუქტებში არაფერი და მხედრია. ფიქრობთ რომ გაძვირდება? ლოგიკური. როგორ ფიქრობთ, რისი ყიდვა გაგიჭირდება თქვენ გაძვირების შედეგად? ყიდვა რაც შეეხება ხლა საკვები, ყველას გაუჭირდება, მარტო მე არ გამიჭირდება და შეიძლება ნივთი არ შეიძინო, მაგრამ საკვები აუცილებელია. ცირითადი ბრინჯი, მაკარონი, ზეთი, ცხიმი თუ ყველა რა პირველადი. საკვების ხერკი არ ვიცი ახლა რა დონეზე გაძვირდა, მაგრამ თავისთავად რა სახის საკვების შეძენა შეიძლება გაგიჭირდეთ? ყოველდღიური მაგალითად, თუნდაც პური თუ მოემატა, ხო? ცუდი იქნება. ბურღულეული ბავშვების საკვები, ყოველთვის გჭირდება ხოლმე პატარები ყავს. უკვე თუ გიჭირთ რაიმე პროდუქტის წყიდვა? არა, ჯერ არა ამ ეტაპზე, მაგრამ თუ გაძვირდა, რა თქმა უნდა, ყოველს გაგიჭირდება. ექსპერტი ეკონომიკის საკითხებში იმპორტირებული პროდუქტის გაძვირებას პროგნოზირებს. როინ თათეშვილი ფიქრობს, რომ წინასაარჩევნო დახარჯულმა ეროვნულმა ვალუტამ ლარის კურსის მკვეთრი ვარდნა გამოიწვია. აღნიშნული ვალუტის კურსის ესეთი უცაბეთი ცვალებადობა მაინც და მაინც მიბმული იყო, მე ვფიქრობ, ისევ არჩევნებთან დაკავშირებით, რომ გარკვეული ლარი, ჭარბი ლარი შემოედინა ბაზარზე და მე ვფიქრობ, რომ ეს გარკვეულწილად შენარჩუნდება, იმიტომ რომ აგერ ახალი წელი მოდის და ჩვენ გვაქვს წინა წლების შესაბამისი ანალიზი, რომ ყოველი წლის ბოლოსათვის ყოველთვის ესეთი მერყევია. ეკონომიკის ექსპერტი ახლო მომავალში საიმედო პროგნოზს არ აკეთებს. როინ თათეშვილი ფიქრობს, რომ წლის ბოლომდე გარკვეული ცვლილებები მოხდება და ლარი კიდევ გაუფასურდება. მისი თქმით, მომავალი წლიდან ეროვნული ვალუტა გამყარებას დაიწყებს, რადგან ცვლილებები ქვეყნის ეკონომიკის პრობლემებთან დაკავშირებული არ არის. აბასომის ასტროფიზიკურ ობსერვატორიაში ტელესკოპებისა და ხელსაწყოების რიცხვი თანდათან მცირდება. გასულ საუკუნეში ციორცხეულებს მეცნიერები 15 ტელესკოპით სწავლობდნენ, ახლა კი მათი რიცხვი 4-მდე შემცირდა. ობსერვატორიის თანამშრომლები ხელსაწყოების შეკეთებას ითხოვენ. ადმინისტრაცია კი ამბობს, რომ მოძველებული ტელესკოპების რეაბილიტაციას აზრი არ აქვს, რადგან მსოფლიო ბევრად უკეთესი ხარისხის აპარატურას იყენებს. ნახეთ რუსუდან გვარამაძის სიუჟეტი აბასომის ობსერვატორიიდან. რაგული ინასარიძის ჯგუფი აბასთუმის ასტროფიზიკური ობსერვატორიიდან დედამიწასთან მოახლოებულ ასტეროიდებს აგვირდება. ერთ-ერთმა ციურმა სხეულმა ჩვენს პლანეტას ცოტა ხნის წინ ჩაუარა. კვლევარი ამბობს, რომ მონიტორინგის საშუალებით ასტეროიდის დედამიწასთან შეჯახების შემთხვევაში მოსალოდნელი კატასტროფის თავიდან აცილება ხდება. კილომეტრის დიამეტრის მქონე სხეულების დაკვირვება აუცილებელია, იმიტომ რომ კილომეტრის დიამეტრის მქონე სხეული თუ შემთხვევით შეეჯახა დედამიწას, ეს არის კატასტროფა, დასასრულია სამყაროსი.
ისეთ რაღაცა რომ არ მოხდეს, ამიტომ წინასწარ უნდა ვიცოდეთ. მონიტორინგი მიდის, ფაქტორ დაწყებული აღმოსავლეთის წერტილიდან დასავლეთის წერტილი შეხვდეთ. იაპონია იწყებს დაკვირვებას, თენდება შუა ყაზახეთი იწყებს, ყაზახეთში შემდეგ შუა აზია, მერე ჩვენ ვხდეთ ევროპა და ისევ ამერიკა მთლიან წრეზე და 24 საათიან რეჟიმში მუშაობთ ფაქტორად ყოველდღიურად ჩვენ. ზედა მისი სისტემის პლანეტები, ცვალებადი ვარსკვლავები და გარე გალაქტიკური ობიექტები. აბასთუნის ობსერვატორიიდან აკვირდებიან ყველაფერს, რის საშუალებასაც თითქმის საუკუნის ტელესკოპები აძლევს. ხუთი წელია ქართველი მეცნიერები საერთაშორისო პროგრამაში არიან ჩართულნი, რომლის ფარგლებშიც დაკვირვების ყოველდღიური შედეგები პარიზში იგზავნება. დაუფირთ ახალი ობიექტი, ახალი ასტეროიდი. ეს პატარა საქმე არა, ხოლმე ტელესკოპი რომ ქონდეს, აი ეს ტელესკოპი რომ მუშაობ მდგომარეობაში იყოს, შემთხვევით ხო ახლა. იცი რა წარმოადგენს ესა შემთხვევით ეს? შემკვეთი, არქებულობ შენ თუ იერაღი მეტრზე ნაკლები არის. ეს 3-მეტრიანი ტელესკოპი აქ გამისრება. ეს არის ჩვენი 70 სანტიმეტრიანი მენისკური ტელესკოპს ვეძახით ჩვენ. ეს არის ყველა საუკეთესო რაც გვაჩნია. 3 მეტრზე ნაკლები აღარ უნდა იყოს ტელესკოპი თუ რაღაც შედეგის მიღება გინდა და რაღაც დაფიქსირება გინდა. ტელესკოპი რომელიც გარე გალაქტიკურ ობიექტებზე დასაკვირვებლად გამოიყენებოდა 2011 წელს გაფუჭდა და ახლა სამუზეუმო ექსპონატია. ხელსაწყოების ნაწილი წლების წინ გაიძარცვა, ნაწილი დაზიანდა და უფუნქციოდ დგას. 15-მდე ტელესკოპიდან ახლა მხოლოდ 4 მუშაობს. შენობა ინგრევა, ტელესკოპი დგას და შორიდან უყურებთ, როდის დავკარგავთ ამ ტელესკოპსაც. ვაჟა ყულჯანიშვილი პატარა დაბნელება გარეშე მზის კორონოგრაფის ბედზე წუხს. ტელესკოპი მუშა მდგომარეობაშია, თუმცა ავარიული შენობის გამო იქ შესვლას ვერავინ ბედავს. უნიკალური სპექტროგრაფით აღჭურვილი ჰორიზონტული ტელესკოპიც წლებია ამავე მიზეზით დააკონსერვეს. 70-იან წლებში მზეზე დაკვირვებები 6 ტელესკოპით ხორციელდებოდა. ახლა მეცნიერები მხოლოდ ერთით მუშაობენ, რომლის მართვის პულტი დაზიანებულია და მისი შეკეთება ყოველდღიურად უწევთ. თუ დროულად არ მოხდა მისი რეაბილიტაცია სხვა ტელესკოპებთან ერთად, პრაქტიკულად მზის სამზეო დაკვირვებების ტექნიკური ბაზა მთლიანად განადგურდება და ამის პირდაპირი მომსწრე ვიქნებით ჩვენ. ფოტოსფერულ, ქრომოსფერულ ტელესკოპში ჩადგმული არის ვიწროზოლოვანი ინტერფერენციულ პოლარიზაციული ფილტრი. სამწუხაროდ ეს ფილტრი დღეს გამოსულია მწყობრიდან. ეხლა გვაქვს ავალალო მდგომარეობა, პრაქტიკულად ტელესკოპი გვაქვს, მაგრამ არ გვაქვს ის ფილტრი. ობსერვატორიის ხელმძღვანელობის პრიორიტეტი საერთაშორისო პროექტებში ჩართვა. დაზიანებული ხელსაწყოების რეაბილიტაცია მათ გეგმებში არ შედის. მეცნიერებისგან განსხვავებით, ილიას უნივერსიტეტში ფიქრობენ, რომ თითქმის საუკუნის ტელესკოპების შეკეთება დაკვირვების შედეგებს ვერ გააუმჯობესებს. ამ ეტაპზე მოლაპარაკებები 1-მეტრიანი დიამეტრის მქონე ტელესკოპის შეძენაზე მიმდინარეობს. აბასთუმანი ხდება ჰორიზონი 2020-ის ძალიან დიდი კონსორციუმის წევრი და აქ ლაპარაკე იმაზე, რომ რობოტი ტელესკოპი უნდა დაიდგეს, რომელიც აი ავტომატურ რეჟიმში დააკვირდება მზეს პლანეტებს და ის დანაკვირვები მასალა, რაც ჩვენთან არის დაგროვილი წლების განმავლობაში, 1992 წლიდან დაწყებული, ის დღეს გახდეს საერთაშორისო სამეცნიერო კვლევის ობიექტი. აბასთუმნის ობსერვატორიიდან მისი არსებობის 85 წლის მანძილზე სხვადასხვა ციური ობიექტია აღმოჩენილი. ვარსკვლავები და ასტეროიდები ქართველი მეცნიერების სახელებს ატარებენ. ობსერვატორიას განვითარებისთვის თანამედროვე ტექნოლოგიები, სხვა ქვეყნების დაკვირვების შედეგებზე წვდომა და ასტრონომიით დაინტერესებული ახალგაზრდები სჭირდება, ამბობენ ობსერვატორიაში. იშვიათი ატმოსფერო აქვს აბასთუმნის ობსერვატორიას, რაც არაერთხელ აღნიშნეს ჩვენმა უცხოელმა პარტნიორებმა. თქოს, რომ აი ესეთი მაღალი დონის დაკვირვებები და რაოდენობა ძალიან იშვიათია სხვაგან. მთავარი გამოწვევა არის ის, რომ ჩვენ მოვახდინოთ მოდერნიზაცია ჩვენი ინსტრუმენტების. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ახალგაზრდების მოზიდვას. ეს ყველაფერი არის საჭირო იმისათვის, რომ ჩვენ განვავითაროთ ობსერვატორია. ამის შეჩერება არაფრით არ შეიძლება. მიწიერი ასტრონომია ყველა ციურ სხეულს ვეღარ წვდება, ამბობენ მეცნიერები. ასტრონომია ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად განვითარებადი და ძვირადღირებული დარგია. განვითარებული ქვეყნები ტელესკოპით აღჭურვილი კოსმოსური ხომალდებით მუშაობენ, რომლის საშუალებითაც საკვლევ ობიექტებს ახლოდან სწავლობენ. ქართველ მეცნიერებს კი თანამედროვე სტანდარტებისთვის ფეხისაწყობა 4 მოძველებული ტელესკოპით უწევთ. რუსული მედია საშუალებების მოდმები მაყურებლებისთვის დასავლეთ ევროპა და ამერიკის შეერთებული შტატები ტერორიზმის წამახალისებელ და დაუცველ ქვეყნებად არის წარმოჩენილი. ანტიდასავლური პროპაგანდა საინფორმაციო საშუალებების ხშირი თემა. დეტალები ნახეთ მედიის განვითარების ფონდის სიუჟეტში. Америки вспомнили все войны. Русული მედია საშუალებები ტერორიზმის საკითხებს მეტწილად ანტიდასავლურ პროპაგანდისტულ კონტექსტში აშუქებენ. სიუჟეტებში ევროპა ტერორიზმისაგან დაუცველ სივრცედ არის წარმოდგენილი, სადაც ევროკავშირის პოლიტიკა
მიგრანტებთან დაკავშირებით ტერორიზმისთვის ნოყიერ ნიადაგს ქმნის. მეორე მხრივ კი ამერიკა იძალა, რომელიც ახალისებს ახლო აღმოსავლეთის რეგიონში ტერორიზმს, ხოლო საერთაშორისო კოალიცია ამერიკის შეერთებული შტატების ლიდერობით სირიაში მშვიდობიანი მოსახლეობის მსხვერპლზე არის პასუხისმგებელი. ტერორიზმისაგან დაცული ერთადერთი სივრცე კი, რომელიც ახლო აღმოსავლეთში ტერორიზმის წინააღმდეგ რეალურად იბრძვის, რუსეთია. რუსული ტელევიზიების წამყვანების საინფორმაციო გადაცემების ფორმატში ხშირად არიცავენ ჟურნალისტურ ნეიტრალიტეტს და ისინი საკუთარ თავს რუსეთის ხელისუფლებასთან აიგივებენ, ხოლო ავტორიტარულ რეჟიმებს რუსული ტელევიზიების ჟურნალისტების სახით თავგამოდებული დამცველები ხავს. მიგრანტების მიღება არის დაკავშირებული ევროპაში ტერორიზმის ზრდასთან და მეორე საკითხი არის ასევე ანტიდასავლური განწყობების გაღვივება, როდესაც რუსულ ტელევიზიებში ტერორიზმის საკითხები შუქდება, რომ ახლო აღმოსავლეთში რაც ხდება და რა კონფლიქტებიც მიმდინარეობს, ეს არის ყველაფერი ამერიკის პოლიტიკის დამსახურებით. რატომ ხარ დარწმუნებული, რომ ასადი ქიმიური იარაღის გამოყენებას არაპირებს? იმიტომ რომ ჩვენ ყველამ ვიცით, ასადმა უკვე გამოიყენა ქიმიური იარაღი თავისი მოსახლეობის წინააღმდეგ. ეს არ არის საკმარისი. არ გეშინიათ, რომ ამ გაფრთხილებების გამო ოპოზიციამ გამოიყენოს ქიმიური იარაღი და ასადს დააბრალოს? ამერიკელებმა სირიული თვითმფრინავი ჩამოაგდეს. ჩვენს პროვოცირებას ცდილობდნენ, მაგრამ ეს ყველაფერი საცოდავი ფაფხურია. რუსულ ტელევიზიებში ტერორიზმის საკითხები მუდმივად წამყვანი თემა ხდება. საკითხების აქტუალობა და გაშუქების რაოდენობა დაკავშირებულია არა მსოფლიოს სხვადასხვა წერტილში მომხდარ ტერაქტებთან თუ სხვა მნიშვნელოვან მოვლენებთან, არამედ აუდიტორიაში შიშის დათესვის მიზნით ტერორიზმის დღის წესრიგის შექმნა ხელოვნურადაც ხდება. მისი მიზანია ზიზღის დათესვა საზოგადოებაში დასავლეთის, ყოველივე დასავლურის, ამერიკის შეერთებული შტატების და ევროპის მიმართ. ამით იძლიერებს საკუთარ იმიჯს. რუსულ საინფორმაციო გადაცემებში ტერორიზმი ხშირად ისლამსა და ევროპაში მიგრაციის საკითხებს უკავშირდება. გამოიკვეთა შემთხვევები, როდესაც 19 ივნის ლონდონში მომხდარ ტერაქტთან მიმართებით გადაცემის წამყვანები და ჟურნალისტი მუსლიმებსა და ბრიტანეთის სხვა იდენტობის მოქალაქეებს შორის შუღლს აგუვებდნენ. ტერორიზმს ისლამთან და გარეგნობასთან აკავშირებდნენ, ხოლო ლონდონს საფრთხეებთან აიგივებდნენ, რაც სიუჟეტისა და ჩართვის დროს ეკრანზე გამოტანილ სათაურებშიც აისახა, როგორებიც არის მაგალითად ტერაქტი ტერაქტისათვის, ალადობის ქალაქი, მუსლიმების მოწინააღმდეგე ტერაქტი მოაწყო. მართლაც თავდამსხმელი გარეგნულადაც არ გავს კლასიკურ თანამედროვე ტერორისტს, მას წვერიც კი არ აქვს. სპეცსამსახურებმა მას ტერორისტი უწოდეს მხოლოდ საღამოს, რადგანაც შეძლეს მათ თავში ჩაბეჭდილი კლიშე გადაელახათ: არ არის წვერი, არ არის ტერაქტი. აღსანიშნავია, რომ რუსეთის ხელისუფლება ტერორიზმის საკითხებს ქვეყანაში სიტყვის თავისუფლების შეზღუდვის მოტივად იყენებს. არსებობს რეგულაცია, რომელიც ჟურნალისტებს დაეშის წინავალდებულებს ფორმულირება რუსეთში აკრძალულის გამოყენებას. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩაითვლება, რომ მედია ექსტრემისტულ მასალებს ავრცელებს. ამიტომაც ჟურნალისტები მუდმივად აღნიშნავენ, რომ დაეში რუსეთში აკრძალული ორგანიზაციაა. სიტყვის თავისუფლების შეზღუდვას ასევე შესაძლოა შეეწიროს სოციალური აპლიკაცია ტელეგრამი. რუსული ტელევიზიები გამუდმებით ტირაჟირებენ თითქოს ტელეგრამი ტერორისტების მიერ გამოიყენება და თუ კი აპლიკაციის მესაკუთრე პაველ დუროვის სახელმწიფოს არმიის ცენტრს მონაცემებზე წვდომის საშუალებას ტელეგრამი აიკრძალება. თავად დუროვი კი არ მიიჩნევს, რომ ტელეგრამის აკრძალვით რომელიმე სახელმწიფო ტერორიზმზე გამარჯვებას შეძლებს. ტელეგრამის აკრძალვა კი რუსეთში მოქალაქეებისთვის ინფორმაციის ხელმისაწვდომობის შეზღუდვის პირველი მცდელობა არ არის. ევროპის საბჭო, სტრასბურგის სასამართლო, სხვა ავტორიტეტულ ორგანიზაციებს აქვთ უამრავი პრობლემა ამ ქვეყანაში დემოკრატიული ღირებულებების დაცვის კუთხით. რა თქმა უნდა, ტელეგრამი არის პირველი ნაბიჯი, ხვალ ეს ტერორიზმი და კომუნიკაცია და დარღვევები და დანაშაულები ცხადია გამოიკვეთოს სხვა სისტემებშიც. ეს შეიძლება იყოს YouTube მაგალითად, ან Facebook-ი, ან სხვა ინტერნეტ წყაროები. ამ შემთხვევაში მანუ როგორი ლოგიკა უნდა განვითარდეს, რომ სახელმწიფოს შეზღუდოს ყველა ასეთი წყარო, რომელიც შეიძლება პოტენციურად გამოყენებულ იქნეს ტერორისტების მიერ? ბუნებრივია არა. ტერორიზმთან დაკავშირებული მოვლენებისა და საკითხების გაშუქებისას პროფესიული მედია იცავს სტანდარტებს, რაც მოვლენების არასწორი ინტერპრეტაციისა და საზოგადოებაში მცდარი წარმოდგენების დამკვიდრების თავიდან ასაცილებლად არის საჭირო. პრორუსული მედია კი ერთი მხრივ ტერორიზმს ეთნიკურ და რელიგიურ იდენტობას უკავშირებს, მეორე მხრივ კი დასავლურ მედიას ეთიკური გაშუქების სტანდარტებს უწუნებს. ისლამოფობი боятся смерти. ასეთი იყო დღევანდელი საინფორმაციო გამოშვება ECHO. დღის ყველა სიახლე შეგიძლიათ იხილოთ მეცხრე არხის ვებგვერდზე. TV9news.gr ნახვამდის.